ეროვნულ მუზეუმს აღმოსავლური კოლექცია შეემატა. იაპონიის ელჩმა საქართველოს სამურაის საბრძოლო აღჭურვილობა გადასცა. სპეციალურად ამ დღისთვის იაპონიაში დამზადდა ედოს პერიოდის სამურაის ტრადიციული აღჭურვილობის ანალოგი. საბრძოლო სამოსი შედგება აბჯრისგან, მუზარადისგან, ხმლისგან, მშვილდისრისა და საბრძოლო ნიღბისგან. მისი ტარების უფლება მხოლოდ მაღალი რანგის მეომრებს ჰქონდათ. მოხარული ვარ, რომ დღეს საქართველოში ვიმყოფები. საქართველოს ეროვნული მუზეუმისთვის სამურაის საბრძოლო აღჭურვილობის გადაცემის ცერემონია ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აღჭურვილობის ყველაზე დეკორატიული ნაწილი მუზარადია, მისი ფორმები სხვადასხვაგვარია. ნიღაბი ტყვიისგან და რკინისგან მზადდებოდა. ეს ნიმუშები დაიგავება ძალიან მნიშვნელოვან ადგილს ჩვენ აღმოსავლურ ფონდებში. ეს წარმოადგენს იაპონურ კულტურას და ხელოვნებას და ასე რომ ჩვენ ძალიან მადლობელი ვართ იაპონიის საელჩოსი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ გამდიდრდეს ჩვენი კოლექციები.